ტყიბულის მუნიციპალიტეტის სოფელ ახალსოფელში მცხოვრებ ჰამლეტ რიჟამაძის ექვსსულიანი ოჯახს, რომელსაც სოციალური სამსახურის სააგენტო წლების წინ სიღარიბის ზღვარს ქვემოთ ყოფთა სტატუსი მიანიჭა, აგვისტოს თვეში ახალი დეკლარაციის შედგენის შემდეგ ეს სტატუსი მოუხსნა და შემძაობაც შეუწყვიტა. მცირეწლოვანი სამი შვილით ოჯახი დღესდღეობით სარჩო საბადებლისა და ლუკმაყურის არქონის ამარად შიმშილის ზღვარზე დარჩა. მრავალშვილიანმა დედა ლელა წივწივაძემ მაჟორიტარ დეპუტატს ელისო ჩაპიძეს დასახმარებლად მიმართა. დეპუტატის ბიუროს წარმომადგენელი ნათია ამბროლაძე, საწირის თემის მაჟორიტარი დეპუტატი თემურ ცქიფურიშვილი ჩვენს გადამღებ ჯგუფთან ერთად რეალური ვითარების გასაცნობად რიჟამაძეების ოჯახს ახალსოფელში ეწვივნენ. ექვსსულიან ოჯახში სამი მცირეწლოვანი ბავშვია, ერთიც მეორე ჯგუფის ინვალიდი. თავად ოჯახის უფროსი ჰამლეტ რიჟამაძე და მისი მეუღლე ლელა წივწივაძე, მიუხედავად შრომის უნარიანობისა და ახალგაზრდა ასაკისა, უმუშევრები არიან და ოჯახის საარსებოდ არანაირი ფულადი შემოსავალი არ გააჩნიათ. როგორც ქალბატონმა ლელამ ჩვენთან საუბარში აღნიშნა, წყალსაცავთან ახლო მდებარეობის გამო თევზის დაჭერა მათი ოჯახისათვის საარსებო მნიშვნელობას იძენდა. ამ მოქმედების აკრძალვის შემდეგ, რასაც დაემატა მათთვის მარჩონალი რქოსანი პიროტყვის ძროხის სიკვდილი, ყველა სახსარე შეუწყლათ და ისინი დახმარებას ხელისუფლებას სთხოვენ. სექტემბრიდან მოგვივიდა მაღალი ქულები და შეგვიწყდა დახმარება. ვიყავით ფაქტობრად ამ დახმარებაზე. სამი შვილი მყავს, მყავს ამყოფი მაზლი, მეუღლე, ახალგაზრდა ოჯახი გვაქვს, მაგრამ ვართ უმუშევრები, არა გვაქვს სამუშაო და ვიყავით ამ სოციალურზე დამოკიდებული. ჩემ მას აქვს ძიმე დაავადება სიცოცხლესათვის, საშიში შეუთავსებელი ავადმყოფობა აქვს, პლუს ასთმა აქვს კიდე და მისი პენსია წინასწარ აქვს 9000 გამოტანილი და არ ყოფნის ის 50 ლარს ღებულობს თვეში, არ ყოფნის თავის წამლებში ფაქტიურად. ეხმარებოდა ეს სოციალური დახმარების თანხაც გარკვეული, რაც იყო მისი და ეხმარებოდა, მაგრამ რაც შეგვიწყდა მის მერე თვითონაც შეიზღუდა ამგენის ყიდვა თავისთავად. ვართ ასეთ სიტუაციაში, ძალიან უკიდურეს გაჭირვებაში მოწყობილი გვაქვს სახლი, არანაირი ტექნიკა არ გვაქვს აბსოლუტურად. ვიყავი ერთი კვირის უკანაი ორშაბათს ვიყავი ელისოსთან შეხვედრაზე, მოხდის შემთხვევით შევედი მეთქი თითქო და მიმიღო, ძალიან გულთბილათაც მიმიღო, ყურადღიღო ჩემი გაჭირვება. მართლა ძალიან კარგი ადამიანი აღმოჩნდა, შენ პირდა დახმარებას, ძალიან დიდი იმედი მაქვს და აი ასეთი ადამიანები თუ გიქნება ჩვენ მთავრობაში, მართლა წინ წავა ჩვენი საქმე. ქალბატონმა ელისომ მის ბიუროს თანამშრომლებს დაგვავალა, რომ ჩვენ ადგილზე შეგვემოწმებია მათი მდგომარეობა, წამოვედით, შევამოწმეთ. ნამდვილად ძალიან რთული სიტუაცია დაგვრთდა ოჯახში. ყავს სამი მცირეწლოვანი, ყავს მეორე ჯგუფის ინვალიდი მაზლი, ჯანმრთელობისთვის საშიში მდგომარეობით და აღნიშნავთ, რომ აი ნამდვილად ამ ოჯახს აუცილებლად ეკუთვნის ეს დახმარება. რა თქმა უნდა, მას ყველაფერს ქალბატონ ელისოს გადავცემ. ის ძალიან დაინტერესებულია, იმიტომ რომ მასობრივად ხდება ტყიბულს, ქალაქ ტყიბულში და მის რაიონში სოციალური პაკეტების შეჩერება და ეს ალბათ უნდა მოხდეს დარეგულირება ამ სიტუაციას, იმიტომ რომ ძალიან რთული სიტუაცია თვითონ მთელს რაიონში. აღსანიშნავია, რომ ტყიბულის რაიონში მსგავსი და განსხვავებულად მძიმე ფაქტები სამწუხაროდ მრავალია და ჩვენს განმარტებისათვის სოციალური სააგენტოს ადგილობრივი რაიონული განყოფილების უფროს რამაზ გაბრიაძეს მივმართეთ. მან განმარტა, რომ სოციალური აგენტის მიერ შედგენილი დეკლარაციის შემდეგ სათაო ოფისიდან მაღალი ქულების ჩამოსვლამ განაპირობა შეწყვეტილიყო ამ ოჯახისათვის შემწეობის გაცემა. საქართველოს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სააგენტოს უფროსმა გაიოს თალაკვაძემ აღნიშნულ პრობლემასთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა. რიჟამაძეების ოჯახის გადამოწმება მოხდა აგვისტოს თვეში. წინა დეკლარაციასთან განსხვავებით დაფიქსირებული იყო შინაური პირუტყვის და ფრინველის ზრდა, დაფიქსირებული იყო კიდევ რაღაც დამატებითი სხვაობები, ამან გამოიწვია ქულის ზრდა. ეს ქულები შეიძლება არ იყოს სწორი იქიდან გამომდინარე, რომ მეთოდოლოგია არის ძალიან მოძველებული და დღის წესრიგში დგას ამ მეთოდოლოგიის შეცვლის აუცილებლობა, რაც მოხდება კიდევაც მომავალი წლიდან, თუმცა დღეს არსებული მეთოდოლოგიის მიხედვით რიჟამაძეების ოჯახის დეკლარაცია, რაზეც თვითონ ოჯახის უფლებამოსილ პირსაც ხელი აქვს მოწერილი, არ ყველაფერი სწორად შედგენილი და ქულის დარიცხვაც არის სწორად გაკეთებული. თუ რაღაცა შეიცვალა ოჯახის მდგომარეობაში, თუ არ ეთანხმება თვითონ ადგილობრივი ხელისუფლება ამ შეფასებას, შეუძლია მას დააყენოს
შუამდგომლობა სააგენტოს წინაშე, რომ მოხდეს ხელახალი გადამოწმება ოჯახის, ხელახალი გადამოწმების შემდეგ შესაძლებელია ქულა შეიცვალოს. რეგულის მაჟორიტარი დეპუტატის ელისო ჩაფიძის ბიურო შუამდგომლობას უწევს სოციალური დაცვის სააგენტოსთან რიჟამაძეების ექვსსულიან ოჯახს, რათა ხელახლა მოხდეს დეკლარაციის განმეორებითი შევსება და შემწეობის დანიშნა.